დაბადებით. კომუნიკაციების ეროვნული კომისია კახა ბექაურითა და ვახტან გაბაშიძის მეთაურობით გახდნენ ბიძინა ივანიშვილის დავალებების ნომერ პირველი შემსრულებლები. კომუნიკაციების კომისიამ 2024 წლის არჩევნების წინ დაიწყო უპრეცედენტო ცენზურა მედიასთან მიმართებაში და ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში. ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა ვადევნებთ კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილებებს, რომლითაც ისინი ყოველდღიურად წერენ სამართალდარღვევის ოქმებს მაუწყებლებთან მიმართებაში. გუშინ სამართალდარღვევის ოქმი გამოუწერეს 4 ტელეკომპანიას, ეს არის ტევე პირველი, ფორმულა, საზოგადოებრივი მაუწყებელი და მთავარი არხი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის შინაარსი, რის გამოც გამოუწერეს ამ ტელევიზიებს სამართალდარღვევა. ტელევიზიების სამართალდარღვევა მდგომარეობს თურმე იმაში, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებული საარჩევნო სუბიექტების რეკლამას უშვებს წინა საარჩევნო პერიოდში კანონმდებლობის სრული დაცვით. მაგრამ კომუნიკაციების კომისიის წარმომადგენელმა ბატონმა ვახტან გაბაშიძემ მონიტორინგის სამსახურმა გადაწყვიტა, რომ ეს არ არის ხელსაყრელი ქართული ოცნებისათვის და ერთი დღის წინ მთავარი არხისთვის მიცემული განმარტება გადათქვეს და სხვანაირი განმარტება გააკეთეს. დაფიქრდით, კომისიის წევრებო, რა მდგომარეობაში გაგდებთ ის მორჩილება, რასაც თქვენ ავდლეთ ქართული ოცნების დავალებების მიმართ. მე მინდა მოვიყვანო ზუსტად აქ მაგ ეს ტექსტი. კომუნიკაციების კომისიის 6 სექტემბრის წერილით განემარტა მაუწყებლებს, კონკრეტულად ამ შემთხვევაში მთავარ არხს, უფასო პოლიტიკური რეკლამის განთავსებასთან დაკავშირებით, რომ უნდა ეხელმძღვანელოთ საარჩევნო კოდექსით და სუბიექტების ჩამონათვალი დანარჩენ სახით თვითონ გაუგზავნო. ეს სუბიექტები არიან ევროპული საქართველო, მოქალაქეები და პარტია კი ევროპას. მაგრამ გუშინდელი გადაწყვეტილებით მან თქვა, რომ ეს რეკლამები არ უნდა გავიდეს ეთერში, რადგან ეს სუბიექტები, საარჩევნო სუბიექტები, რომლებიც რეგისტრირებული არიან, თურმე სხვა საარჩევნო სუბიექტების სააგიტაციო მიზნით ავრცელებენ საარჩევნო რეკლამას. დაფიქრდით ისევ და ისევ გეუბნებით, რას აკეთებთ ამ ქვეყნის და ამ მოქალაქეების წინააღმდეგ. იმიტომ რომ თქვენ მწვანე შუქი აუნთეთ ქართული ოცნების სიძულვილით და ზიზღით ახსავს რეკლამას, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების წევრების წინააღმდეგ არის მიმართული და არა პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, რომელშიც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები მოხსენიებულები არიან როგორც ერის გადამგვარებლები, ფრაზას იყენებენ ასეც არა მორალურ გადაგვარებას. აი ამ რეკლამის არ გაშვების გამო დაასანქცირეთ მთავარი არხი, დღეს იხილოთ ტევე პირველის წინააღმდეგ საჩივარს და სრულიად კანონიერი რეკლამების განთავსების გამო, რომლებიც ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების რეკლამას ეხება, თქვენ ისევ ასანქცირებთ მაუწყებლებს. ყველაფერი ეს მეტყველებს ერთ რამეზე, რომ კახა ბექაურის, ვახტანგ გაბაშიძეს და კიდევის მომდევნო სხვა წევრებიც არიან ცენზურის სათავეში და ბიძინა ივანიშვილის დავალებების შემსრულებლები. და ეს ადასტურებს იმას, რომ საქართველოში არჩევნები არ ტარდება თანასწორ და გამჭვირვალე გარემოში. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენს ამ განცხადებას აუცილებლად მიაქცევენ ყურადღებას ჩვენი საერთაშორისო დამკვირვებლები და ეს ფაქტები აუცილებლად მოხდება მათ შეფასებებში.